2021 წლის გაზაფხულზე 15 პოლიტიკურმა ძალამ ფიცი დადო გეი მემორანდუმზე. მათთვის 21 წლის 5 ივლისიდან მე ვარ მოძალადე მღვდელი. ხელისუფლებამ და მასთან დაახლოებულმა ძალებმა თუ პიროვნებებმა დაიწყეს რა მხარდაჭერა მიწის გაყიდვის და ფულის კეთების სანაცვლოდ საქართველოში ეგრეთ წოდებული არაბული ინვესტიციის სახელით თანამედროვე არაბული ციხესიმაგრეების მშენებლობა და მათთვის მე დღეს გავხდი კონსერვატორი მღვდელი. მოგმართავთ ყველას, თავი დაანებეთ საქართველოს წინააღმდეგ ქმედებას და ერთად დავდგეთ საქართველოს სიყვარულში. 7 დეკემბერს 16 საათზე გელოდებით რუსთაველზე, საქართველოს სიყვარულში.